მოგესალმებით, მეგობრებო, მეგახლავთ გიორგი გადელია და დღეს მინდა გასწავლოთ საახალწლო სიმღერა Jingle Bell Rock. მაშას დავიწყოთ. Jingle bell, jingle bell, jingle bell rock. Jingle bells swing and jingle bells ring. Snowing and blowing a bunch of the fire. Now a jingle bell has begun. Jingle bell, jingle bell, jingle bell rock. Jingle bell chime and jingle bell time. Dancing and prancing jingle bell square. In the frosty air, all the right time and the right time to rock and run away. Jingle bell time self time, hurry up and a one horse lane. Hurry up for jingle all to pick at the wheel. Jingle around the clouds, mix and a mingle in a jingle bell beat. That's a jingle bell, that's a jingle bell, that's a jingle bell rock. Got it. დავიწყოთ ახლა განხილვა. პირველ რიგში განვიხილოთ ამ სიმღერის ინტრო და შემდეგ აკორდული თანმიმდევრობა. ესე იგი, ვიწყებთ. ეს არის მე-14 და მე-15 ლადი, პირველი და მეორე სიმი. მერე მე-14 ლადში პირველი მეორე სიმი. ნახეთ, ჯერ მე-14, მე-15. პირველი მეორე სიმი. იმედი ისო მე-14 მე-15 პირველი მეორე სიმი. მერე ნეკატიც ვამატებთ. ეს უკვე მე-17 ლადი პირველი სიმი. ახალი გამოვიდა ესე. მერე მე-10 ლაჩი მეორე პირველი ორი სიმი, მერე მე-12 ლაჩი პირველი ორი სიმი, ნახეთ. მერე ბენს ვაკეთებთ, აჭიმას ვაკეთებთ პირველ მეორე სიმზე მე-12 ლაჩი. მერე მე-10 ლაჩი პირველი მეორე სიმი. მერე მე-12 ლაჩი მესამე სიმი და მე ჰამერს ვაკეთებთ. მე-11 ლაჩი მე-10-დან. იდევ ერთხელ. შემდეგ პანები მე-5 ლადი, მე-6 სიმი, მე-3 ლადი, მე-6 სიმი, მე-2 ლადი, მე-6 სიმი, ღია მე-6 სიმი. მერე რე მაჟორი. მე-2 ლადი პირველი და მე-3 სიმი, მე-3 ლადი მე-2 სიმი. Jingle bell. ნახეთ ხელის მოძრაობა. Jingle bell. Jingle bell. Jingle bell. მერე დე მეიჯი, ანუ რე მეიჯი აკორდი. ეს არის მეორე ლაჩი 3-ვე სიმი, პირველი მეორე მესამე და მე-4-ია ბანში. ნახეთ, ჯერ რე მაჟორი jingle bell, დე მეიჯი jingle bell. მერე დე 6-ი არის, მერე პირველი მეორე ლაჩი პირველი და მესამე სიმი. ნახეთ, ჯერ რე მაჟორი jingle bell, jingle bell, დე მეიჯი დე 6-ი jingle bell. ისო დე მეიჯი. მერე ისო დე jingle bell swing M7 ან E7 როგორც გინდათ. პირველ მეორე ლაჩი მე-4 და მე-5 სიმი და მესამე ლაჩი მე-2 სიმი. ან ესე ან მარტო E. რომელიც გინდათ.
და შემდეგ მეორე მოდის კიდე A7, მეორე ლაჩი, მესამე, ეს მეორე და მეოთხე სიმი. ნახეთ. Jingle bell, jingle bell, jingle bell rock. მერე დეისო, jingle bell swing damage. მერე M7, jingle bell swing A7. მერე M7, snowing, snowing and blowing. A7 მერე M7 ისევ version of fire. მერე E now a jingle bell. E არის პირველში, მესამეში, მეორეში, მეოთხე და მეხუთე. Now a jingle bell. მერე მოდის A+5 has begun. ესეთი ლამაზი აკორდია პირველში არის. პირველი სიმი მეორეში, მეორე და მესამე და მესამეში მეოთხე სიმი. A+5 თქვია ამ აკორდს. Has begun. მერე ყველაფერი იგივე თავიდან. Jingle bell, jingle bell, jingle bell. ანუ D damage, D6 ისევ damage. ნახეთ. Jingle bell, jingle bell, jingle bell rock. მერე damage, jingle bell chime and M7, jingle bell time, A7. მერე dancing, M7, dancing and prancing and jingle bell square. იგივე ყველაფერი და ბოლოში მი მაჟორი, is the frost, ლა მაჟორი და რე მაჟორი. And the frost the year. მერე მოდის უკვე სოლ მაჟორი. What a right time. ან ბარეში აღებული ავიღოთ, იმიტომ რომ მე მაინც ბარეს აღებულ მოგვიწევდა. ამიტომ ბარე აკორდში ავიღოთ. მესამე ლაჩი 6-ივე სიმი, მეოთხეში მესამე, მეხუთეში მეოთხე და მეხუთე. What a right time. მე შვათიც აუშვებ. Right time to rock and out away. რე მაჟორი. რაც გვაქვს, ანუ what a right time. სოლ მაჟორი, მე სოლ მინორი. What a right time. მე რე მაჟორი. მერე მი მაჟორი, jingle bell time. ესეც აღხსენი უკვე. მერე A+5. Hurry up, ესეც განახეთ. Hurry up and I want to stay. მერე იგივე. Hurry up, jingle hearts beat at the feet. They jingle around the clocks. ეს არის სი მაჟორი. მეორე ლაჩი 5 სიმი, მე-4-ში, მეორე, მე-3 და მე-4, ან ესი აიღეთ, ან ჩატეხით. მერე სოლ მაჟორი, mix and mingle, სოლ მინორი, jingle bell beat. ნახეთ აქ ბოლოში როგორ ხდება დამთავრების ამბავი. ორჯერ that's a jingle bell, მი და ლა ტარდება. That's a jingle bell. That's a jingle bell. და ბოლოში that's a jingle bell. ბოლოში რე მაჟორი. მე ისეთი სირთულე ამ სიმღერაში არის, ახალწლო ძალიან კარგი და ცნობილი სიმღერაა. ესეთი რამე განსაკუთრებული აკორდული ცვლილება მეტი არ გვაქვს. ეს არის ძალიან ლამაზი კარგი ვერსია ამ სიმღერის, საგიტარო ვერსია, რაც ძალიან კარგად არის გაკეთებული. და რა ვიცი, გამოიწერეთ ჩემი არხი, არ დაგავიწყდეთ პირველ რიგში და დაწერეთ თხოვნები. და გავითვალისწინე მაქსიმალურად. მომავალ შეხვედრამდე.